საქართველოსთან დაკავშირებით მათ კითხეს, რა არის საჭირო შეერთებულ შტატებთან უკეთესი ურთიერთობისთვის. ჩვენ ვუპასუხებთ და იმედი გვაქვს, რომ ამ საფუძველზე შევძლებთ მუშაობის გაგრძელებას. ჩინეთის კომუნისტური პარტიის მიერ მხარდაჭერილი ქართული ოცნების მთავრობის პროირანული რეჟიმი, რომელიც არალეგიტიმურია საფრთხეს უქმნის ამერიკელების წვდომას. საქართველოში გაყალბებული არჩევნები იყო. ამის გათვალისწინებით მთავრობა მხარს უჭერს ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსს და თავს არიდებენ თეირანის მიმართ დაწესებულ სანქციებს. თქვენი აზრით, რა უნდა გაკეთდეს საქართველოს რესპუბლიკაში ქართული ოცნების მთავრობის მიერ წახალისებულ სწრაფად მზარდ რადიკალიზაციასთან გასამკლავებლად? საქართველოსთან დაკავშირებით, დიახ, მართალი ხართ. ყველაფერი, რაც ახლა ჩამოთვალეთ, ჩვენთვის უკვე არსებული შეშფოთების საგანია. მას შემდეგ მათ გარკვეული ნაბიჯები გადადგეს, რომლებიც მიანიშნებს, რომ მათ სურთ შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაუმჯობესება. ჩვენ მათ განვუმარტეთ, რას მოითხოვს ეს და რა არის ამისთვის საჭირო. მივიღეთ რამდენიმე დადებითი პასუხიც და ამიტომ გვაქვს იმედი, რომ საქართველოს შემთხვევაში შევძლებთ დავინახოთ იმ მიმართულების შეცვლა, რომელზეც ის დღეს იმყოფება. ცხადია, ჩვენ სრულად გვესმის ყველა ის საკითხი, რომელიც თქვენ ახლახან ჩამოთვალეთ და რომლებიც ჩვენთვის მანამდე არსებულ პრობლემას წარმოადგენდა. მათ კითხეს, რა არის საჭირო შეერთებულ შტატებთან უკეთესი ურთიერთობისთვის. ჩვენ ვუპასუხებთ და იმედი გვაქვს, რომ ამ საფუძველზე შევძლებთ მუშაობის გაგრძელებას და შესაძლოა შევცვალოთ არა მხოლოდ ჩვენი ურთიერთობების მიმართულება საქართველოსთან, არამედ მათი ქცევაც.